გაიქცა ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ და მსურს წარმოგიდგინო ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმრები ესე იგი ულამაზესი წყვილი ასე ვიტყოდი მე ოჯახი დუეტი ლეონი ლევან წვერავა და ნინი კენჭიაშვილი მოგესალმებით მივესალმებით ჩვენს სტუმრებს და რასაურია მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის როგორ ხართ აბა მოგესალმებით მადლობა ესეთ წარდგენისთვის დუეტი ლეონი. აი მე მაინტერესებს ახლა რამდენად გაამართლა, იმიტომ რომ ჩვენთან იყავით სტუმრად, როცა ლეგიტ პირველი სიმღერა წარვადგინეთ ამ დუეტის და ლევან აი შე როგორ შეფასებას გავააკეთებდი ამ თქვენს ერთობლივ დუეტზე? მოდი არ დავთვალისწინებ, არ გამომივა, მე მგონი ფაქტი სახეზეა, პროექტმაც გაამართლა და ამ პროექტმა ლეონი დუეტი ცოტა ხმა მაგალინად თქვა, მე ყოველთვის ვამბობ, იმიტომ რომ ნინი არაპროფესიონალი მომღერალია, ნინის თავარ დანიშნულება არის ჩემთან ბეკოკალში ემღერა და ჩემი სცენა გაელამაზებინა, რომელიც სწორი გათვლა იყო მარკეტინგულად, იმიტომ რომ ძალიან შეიყვარა ხალხმა მისი ეს გამომეტყველება, სითბო ალბათ ის ემოცია რაც მას მოაქვს სცენაზეა თუ ტელევიზიით თუ სადაც არ უნდა ვიყოთ და აქედან გამომდინარე ძალიან გამართლებული გამოდგა ეს ჩემი სოლო პროექტი. არ შენი იდეა იყო ხო? თუ არ ვშტები ხო? ხო, იდეებს რა უყო, ხო იცი ეგეთი გამოდგა. იდეებს ძალიან ბევრი მაქვს, იმიტომ თქვენთანაც ხშირად სტუმრობ ხოლმე, როგორც ჯგუფის ისე სოლო ისე ამ შემთხვევაში ჩვენი პროექტის ნაწილიდან და რაც შეეხება ამ იდეას, თვითონ მე მგონი მტკიცებულებაც ის არის, რაც ყველაზე პოპულარულია დღეს სოციალური ქსელია, ტელევიზიებია, ყველგან რეიტინგებს ხსნის. ხო. მოდი ვთქვათ ეგრე, იმიტომ რომ ეხა რამოდენიმე დღის წინ კიდე ერთ-ერთ ტელეშოუში ვიყავით, სადაც არანორმალურად 650,000 ნახვაზე მეტი ნახვა ქონდა 6 დღეში ამ სიმღერას სწორედ, რომლის პრემიერაც აქ უნდა იყოს. და ესე არის ყველა ჩვენი სიმღერა, ალბათ შეიყვარდა მოლოდინიც უკვე ხალხს ისეთი აქვს ჩვენგან, რომ იმ მიმართულებით, რაც დავგეგმეთ, რასაც ვაკეთებთ, იმ ლამაზი მელოდიები, ჩვენი განახლებული ვერსიები ძალიან კარგად თავაზობ. კარგი და ლევა, ეჩა მაინტერესებს, აი არ მოქვს უფლება არ შევეხო თვით იზოლაციის პერიოდს, როგორ გადალახეთ ეს პერიოდი? იზოლაცია. თუმცა პირბადეებს ვერ შევეგუეთ დღერა, ხო? ვერა. ხო, რა შეეხება იზოლაციის პერიოდს, გადავლახეთ, ანუ ისე, ისევ ჩვენ სიტუაციაში ვიყავით ჩართული და ალბათ როგორც ყველა მომღერალი რაღაც მოვიფიქრეთ, ესე დარჩი. რაღაც იდეები ახალ დაიბადა. კი, იყო იდეები დარჩი სახლში, როდესაც smartphone-ები, telefon-ები გვაქვს. TikTok-ი იყო. TikTok-ის გადავიღე. ხო, ანუ შენ საკუთ აქტიურობდი TikTok-ზე, კი ბატონო. ძალიან აქტიური გავხდით მაგ მხრივ და სოციალურ ქსელებშიც უკვე ის ნაცი არც ესე ჟარგონულად არ გავმაზეთ ეგნაცილიც. და სანამ ახალ სიმღერას დავაპრემიერებდით, სხვათა შორის მე მინდა გავიხსენო ერთი ორი დღის წინ საღამოს ეთერში თხოვნებში დაგვირეკა მსმენელმა და მითხრა რომ იცი რა არის აი ჯგუფ Seisions, ოღონდ აი ძველი, რამე ძველი სიმღერაა მათი შესრულებითო და მინდა აი Seisions-ზე კითხო, რა ხდება, რა სიახლეები, გეგმება, საომავ, ცოტა რთული პერიოდი გვაქვს თავისთავად შოუ ბიზნესში და ასე შემდეგ, მაგრამ არის თუ არა იდეაში ის რომ საომავ რაღაც ცები შეიქმნას ახალი სიახლე. ესე იგი, მოდი დავიწყოთ და რა შეეხება. თან თქვენ კარგ საინტერესო პროექტზე მუშაობდით, რაღაცა ახლებურსტოში. უბრალოდ მაგ პროექტია, ეხა რო ბაზა რომელიც გვიდევს რეალურად და ხო იცი ზოგი ჭირი მარგებელია, ალბათ რაღაც მომენტ შეიძლება იმაზე ითქვას, რომ ლაშა მოსკოვში იყო სამუშაოდ წასული. იქ იყო აი ამ პროექტის შემდეგ უკვე წასული იყო, იქ მუშაობდა და ამ კოვიდის შემთხვევაში დაბრუნდა უკვე ახალი. ამ უასტრო. უასტრო ჩამოსვლა და всё, ანუ ისიც არ იცით უკვე იქ წასვლაზე ხო ჯერჯერობით უცხო. ანუ გაწყობდა. ხო, რაღაც მომენტში და სხვა, ეხლა გაიხედ, გამოიხედა რაღაც სხვა, არაფერი ისეთი არ ხდება, სამსახურები ჩვენ თემაში არ ყოფილა, ისეთი რაღაცა სხვა სფეროთი ყოფილიყავით, მცირე ბიზნესები ჰქონდა ჩვენ-ჩვენი, რომელმაც რა თქმა უნდა უკან წაიწია ამ კოვიდის შემთხვევაში და ისიც აღარ მუშაობდა უკვე. და გავაკეთეთ ისევ, რომ ამ ზაფხულს მადლობა ღმერთს რაღაცები დაიწყო ბათუმში. რაღაცა კლუბებში წამოსულია კონცერტები და რამოდენიმე ღონისძიება უკვე დაგეგმილი გვაქვს ბიჭებს. გავიარეთ მინი რეპეტიციები, რაღაც რომელიც კარგად ქონდა, ეხა ჩვენი რეპეტიციები არ გვიჭირდა არასდროს, აი ეს შეხმატკბილებული შესრულებები ჩვენთან არის და იქნება ყოველთვის. და გვაქვს რამოდენიმე ღონისძიება დაგეგმილი. ერთი კონცერტი ქონდა კლუბში, სოხოში ქონდა და ძალიან მაგრად ჩაიარა, ძალიან და შევხედეთ, რამდენად მონატრებული იყო ხალხი და მათ თვალებში იგრძნობოდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ძალიან ბევრს მღეროდნენ და ცეკვავდნენ ჩვენთან და მინდა ხაზი გაუსვა იმ პროექტს დაკო. ძალიან რთული ყოფილა ყველაფერთან ერთად ამდენი ჰიტის შესრულება, რაც გეთახვევი.
ესე იგი, ხო, შენი რაც გაგეკ ხო ჩაულებრივი თემა, ანუ სტანდარტული სოლო კონცერტა, მაგრამ იმ ხელა ენერგია მიაქვს, მე ხმა აღარ მქონდა უკვე. ეხა ველოდები სადღაც 16-ში გვაქვს კიდე კონცერტი და ზუსტად ვიცი, ეხა რაღაცნაირად ისე უნდა გაუფრთხილდე რაღაცას, რომ მიყოლებული გვაქვს რამოდენიმე ღონისძიება და მადლობა ღმერთს, რომ რაღაცებს ბიჭებს ვაკეთებთ ეხა და გვაქვს რაღაცა, ხო, ნახოთ როგორ იქნება. იმედია ღვთისწყალობით რამე უცუდისკენ არ შეიცვლება და მინდა რომ აქაც პოზიტიურად შევხედო ყველაფერს და რაღაცა განწყობა მაინც პოზიტიური გადავცეთ ერთმანეთს ჩვენს კი თავისთავად დაბარა. ასე რომ სეიშენიც მოწოდების სიმაღლეზე ვართ. ძალიან კარგი. ანუ 16-ში თქვი ახლა კონცერტი გვაქვს, სად გვაქვს, ანუ შეგვიდა და ვაანონსო. ბათუმში გვაქვს, აფთუიში გვაქვს, კლუბში სოლო კონცერტი, მობზანდით, ვინც ხართ ბათუმში, ვიცი რომ გველოდებით, დიდი სიყვარული. ანუ გუპ სეიშენ დუეტი ლეონი იქნება? დუეტი ლეონის რამოდენიმე შეთავაზებები არის რესტორნებში და იმ სფეროში, სადაც ჩვენ რეალურად ვაკეთებ, მაგრამ ეხა რაღაც პერიოდი გვაქვს ცოტა ისეთი, მე ცოტა ხანში ვიტყვი იმას, რომ ნინის მოძრაობა არ მინდა, რომ ხო, ნუ აი მივხვდით. მივხვდით, მე აღარ მინდა. მინდა მოგილოცოთ. ამ შემთხვევაში და არა, მიყვარს ხოლმე ექსკლუზივები რა ქნა. ეგეთი სიტუაცია ხოთა. ყოველას ვეუბნები, რომ აგვისტოს მეორე ნახევარში შეგვიძლია ვისაუბროთ. გადავლახავთ აი ამ პერიოდს ესე იგი. ძალიან კარგი, მიხარია, რომ სიახლეებით მოხვედით და იქნება და შემდეგ უკვე ტრიოც კი იყოს და დუეტი ლეონი. აა, კარგი და ეხლა სიმღერაზე მინდა ვისაუბროთ, რომელსაც დავაპრემიერებთ. ისეთი პოზიტივებს საუბრობდით მთელი აი ამ გადაცემის განმავლობაში და სიმღერასაც ისეთი პოზიტიური სახელწოდება გამიღიმე. კი ბატონო. რამდენს ნინის ხوارით ხოდი რამე ორ სიტყვას? ზომბობი ხოლმე, მე რა გალაპარაკე ეს გოგო. ჯუბში ეს თემა იყო, ხო იცი, ყველას არ შეუძლია რა. იმდენად კარგად აყალიბებს ყველაფერს. ხო, არა, ზოგჯერ ის არის ჯგუფი, რომ სტუმრობს, ესა თუ ის ჯგუფი გადაცემას ხოლმე ყოველთვის ერთი გამორჩევა ხო. ერთი საუბრო. რა გამაკეთო. რაღაცა ამის ნიჭის მომცა, ყველაფერთან ერთად ენერგია მომცა. ხო და კარგია, მე კარგია, კარგი გამაჩნდა. რა შეიძლება ამ სიმღერას? ან ისე შეგვეთყვი. ხო. პირველ რიგში მოვიკითხავ ქალბატონ მედიკო კარტოზიას, რომელიც თავის ულამაზეს მელოდიებთან ერთად ძალიან ავსებს ჩემს რეპერტუარს და მე ეს მაქვს წლების წინა გვაქვს ჩვენ ნასაუბრები და აღებული ნებართვა მაგ ადამიანისგან და გითხრა ისიც რომ კიდე მაქვს რამოდენიმე სიმღერა რომელიც არავინ არ იცის და მოდით და მოგასმენინებ იმასაც. ეხა ბოლოს აღარ მინახია და იმედია ისმენს ამ სიმღერებს და სიამოვნებს ყველაფერთან ერთად, როდესაც ამდენი ადამიანი რამოდენიმე მილიონი ნახვა აქვს უკვე Facebook-ზე, YouTube-ზე უფრო სწორად და ეს სიმღერაც ეხა რაც გავა პრემიერა გამიღიმე ესეც ალბათ უნდა მედიკო კარტოზე